მთავრობის მიერ 2020 წელს შემუშავებული ანტიკრიზისული გეგმის მესამე ეტაპი კომუნალური გადასახადების გადახდას შეეხებოდა. უწყების ამ გადაწყვეტილებიდან ერთი წლის თავზე ჩვენ მოსახლეობა გამოვკითხეთ. როგორი ვითარებაა ეკონომიკური კუთხით შარშანდელთან შედარებით ქვეყანაში და უნდა დაფინანსდეს თუ არა კომუნალური გადასახადები წელსაც. ხალხის აზრი ასეთია, თუ ხელისუფლება გადასახადებს და სუბსიდირებს, ეს დადებითად იმოქმედებს ისედაც ეკონომიკურად გაჭირვებული მოქალაქეების მდგომარეობაზე. მცირე მათგანი კი მიიჩნევს, რომ სახელმწიფო არაა ვალდებული ყოველწლიურად მოქალაქეების მიერ მოხმარებული კომუნალურები და მათ შესაძლებლობა ხოლმე დააფინანსოს, იმიტომ რომ ხალხს ძალიან უჭირს. ძალიან ძიმე არის ხალხისთვის, ახლა ეს მოიმატა ყველაფერმა. საწოზეა დამოკიდებული და ყველაფერი იმატებს, რადგან იმატებს. ხალხს უჭირს, ხალხსები არ იზრდება. თუ დააფინანსებ, კარგი იქნება. ყველა გაჭირებულია დღეს. ჩამაგირები არ არის კომუნალური გადასახადები თუ კიდე მომმატეთ რაღა იქნება. თუ დააფინანსებს მაგაზე კარგია, იქნება აპენსიონერ ხალხი ზის აგი, რა შემოსავლებია. დიდი შეღავათი. დააფინანსება ყველას კი არ უნდა შეეხოს. უნდა შეეხოს ვისაც მართლა უჭირს. უკეთესი იქნება თუ დააფინანსება კი არა, აფსიაკებს და ბანკებს თუ მიხედავენ. გაჭირებას რა უთხარიო, თუ არ ეწესი კი არ არის. ვალდებულება სახელმწიფოს ხელად არ არის. ახლა თუ მაგალითად აქ შესაძლებლობა სახელმწიფოს დააფინანსებს, თუ არა ისე ძალიან ძნელია მაგის გაკეთება. კარგია თუ დააფინანსებს. თუ აქ შესაძლებლობა ბიუჯეტს. უფრო მეტი უჭირს, ვიდრე უჭირდა მანამდე ადამიანებს. იმიტომ რომ პროდუქტებზე ფასები გაიზარდა, ყველაფერზე აბსოლუტურად და უჭირს და მე მგონი არ იქნებოდა უგრიკო. ჩემი აზრით უნდა იყოს. უნდა იყოს ნამდვილად. ხალხი ძალიან გაჭირდება მდგომარეობაში. სიდუქტირეში ახალხი. მოხალხასობა პენსიას კრება აღებისთანავე. წამლებში არ ყოფნიშულო პენსია.